მოგესალმებით, დღეს 2 ივლისია, კვირავ საუბრობთ მთავარზე ბიზნესსა და ეკონომიკაში, მე ჟურნალისტი ფირუზ ბოლქვაძე ვარ, დღევანდელ გადაცემაში ნახავთ. Economicii ცინსულისთვის ქართული ბრენდის არსებობა უმნიშვნელოვანესია, მით უმეტეს აჭარის რეგიონში. Ქართული ბრენდის დღე ბათუმში და დაჯილდოებული მეწარმეები. Ჩვენთვის ეს ერთგვარი სიხარულისა და ამავდროულად ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა. Ვინ დაჯილდოვდა აჭარაში სამეწარმეო სექტორში? დაჯილდოება ძალიან დიდ სიკეთეს მოუტანს ჩვენი მინერალურ პროდუქტებს. Კიდევ რომელ სექტორებში გამოვიდნენ გამარჯვებულები? Ასეთი მოტივაცია ბიძგი კიდევ უფრო აძლიერებს. Survez vibrzolot upro metistvis, vibrzolot upro magali mtsorvalebis daprobistvis. Da vin gaxda ghonizdiebis organizatorebis rcheuli. Me mikharebo arerti gaakharo dres tavian sakmeshi tsarmatebuli adamiane. Savaqro nishani rogorc kompaniis tsarmatebisa da tsarmatebobis sazoni da kartuli brendis istoria. Rogor vimqidrebt tavs rcheulebs shoris. Საკონდიტრო დონა მინერალური წყლების მწარმოებელი კომპანია კოკატაური, დიზაინერი სოფო ბაკურიძე, მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ბერმელი და დასასვენებელი კომპლექსი შატო კვირიკე. Ეს აჭარაში მოქმედი იმ ბიზნეს სუბიექტების მცირე ჩამონათვალია, რომლებსაც სხვადასხვა ნომინაციებში ქართული ბრენდის სტატუსი მიენიჭათ. Დაჯილდოების ცერემონიალზე, რომელიც წელს ბათუმში ჩატარდა, ყველა აღნიშნულ კომპანიას შესაბამისი სერტიფიკატიც გადაეცა. Ღონისძიება საზოგადოებასთან ურთიერთობის სააგენტო პროფილის ორგანიზებით ჩატარდა, გამარჯვებულები კი სხვადასხვა სახის აქტივობების შედეგად გამოვლინდნენ. Ქართული ბრენდის დღის აღნიშვნას საქართველოში უკვე 20-წლიანი ისტორია აქვს, მაგრამ იგივეს ვერ ვიტყვით ბევრ დღეს მეტნაკლებად ცნობილ ქართულ ბრენდზე. Ზოგიერთი მათგანი ბიზნესის სხვადასხვა სექტორებში არც თუ ისე დიდი ხნის წინ გამოჩნდა და შეიძლება ითქვას, რომ თავის დამკვიდრებად საკმაოდ წარმატებულად შეძლო. Გვაქვს ცნობილი ბრენდების ბაზრიდან გაქრობის შემთხვევების, თუმცა ქართული ბრენდების ისტორია ამით არც დაწყებულა და არც მთავრდება. Მაგალითად, ყველასთვის კარგად ნაცნობ ლაღიძის წყლებს და სარაჯიშვილს ასწლოვანი ისტორია აქვთ. Ის რომ ბრენდი წარმატებული ბიზნეს საქმიანობისთვის ერთ-ერთი მთავარი ატრიბუტია, თანამედროვე მარკეტერებს კარგად ესმით. Თუმცა იმისთვის, რომ უბრალო სავაჭრო ნიშანი ან კომპანიის ლოგო ბრენდად იქცეს, დიდი ძალის ხმევა და ამის შედეგად მოპოვებული მომხარებლის მაღალი ნდობაა საჭირო. Სწორედ ამიტომ დღეს ჩვენ გადავწყვიტეთ ამ თემაზე ვისაუბროთ, უფრო კონკრეტულად კი იმაზე, თუ რამდენად კარგად ესმით საქართველოში ბრენდის მნიშვნელობა და რასაკეთებენ ქართული კომპანიები ბრენდად ქცევისთვის. Amis garkvevashi ki dagvekhmarebian stumrebi kartuli brendis dghis organizatori Manana Gegidze da brendad dasakhelebuli kompaniebis ŠPS Kokatauris da mikrosafinanso organizatsia Bermelis tsarmomadgenlebi gadatsebis mtsvlelobisas shemoktavazebt brendad dasakhelebul kompaniebsa da dajildoebis tseremonialze momzadebul video masalebs aseve gagatsnobt uakhles statistikur monatsemebs satsarmota sakmianobis shedegebis adgilobrivi eksportisa da adgilobrivi turizmis shesakheb. Mașase David Scott da tavdapirvelat statistika. Საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით მიმდინარე წლის პირველ კვარტალში წინა წლის იგივე პერიოდთან შედარებით ბიზნეს სექტორის ბრუნვის მოცულობა 14.4%-ით გაიზარდა და 44 მილიარდ ლარს გადააჭარბა. Რაც შეეხება პროდუქციის გამოშვებას, ამ შემთხვევაში ზრდა აღემატება 13%-ს და გამოშვებული პროდუქციის მოცულობა თითქმის 16 მილიარდი ლარია. Ამავე მონაცემებით მიმდინარე წლის პირველ კვარტალში ბრუნვის ყველაზე დიდი წილი 37.6% მოდის საბიტუმო და საცალო ვაჭრობაზე, რაც შეეხება სხვა სექტორებს, ბრუნვა 32%-ზე მეტია ხელოვნების გართობის და დასვენების დარგში, 7.8% დამამუშავებელი მრეწველობის შემთხვევაში, 5%-ამდე მშენებლობაში, 4.5% ტრანსპორტსა და დასაწყობებაში, 3.4% ელექტროენერგიის, აირის და ორთქლის მიწოდებაში, ხოლო 9.5% დანარჩენ დარგებში. Მონაცემები გამოშვების სტრუქტურის შესახებ, ამ შემთხვევაში 21%-ზე მეტით ლიდერობს დამამუშავებელი მრეწველობა, 19%-ზე მეტი მოდის საბიტუმო და საცალო ვაჭრობაზე, 15%-ამდე მშენებლობაზე, 9%-ამდე ტრანსპორტსა და დასაწყობებაზე და 36%-ამდე სხვა დარგებზე. Მონაცემები დასაქმების სტრუქტურის შესახებ, ამ შემთხვევაში თითქმის 28%-ით ლიდერობს საბიტუმო და საცალო ვაჭრობა, რაც შეეხება სხვა დარგებს, 12%-ზე მეტია დამამუშავებელი მრეწველობის წილი, 10%-ზე მეტი ჯანდაცვის და სოციალური მომსახურების, 8%-ზე მეტი ტრანსპორტის და დასაწყობების, 8% მშენებლობის, 6%-ამდე ინფორმაცია-კომუნიკაციის, 5%-ამდე განთავსებისა და საკვებით უზრუნველყოფის და 22%-ზე მეტი სხვა დარგების წილი.
და ბოლოს მონაცემები ბრუნვისა და გამოშვების შესახებ რეგიონების მიხედვით. Ამ შემთხვევაში აჭარისწილი ბრუნვაში არის 5%, ხოლო გამოშვებაში 8.5%. Რაც შეეხება სხვა რეგიონებს, ქვემო ქართლისწილი ბრუნვაში არის 4.7%, ხოლო გამოშვებაში 8.2%. იმერეთისწილი ბრუნვაში 2.9%, ხოლო გამოშვებაში 5.8%. და სამეგრელო ზემოსვანეთისწილი ბრუნვაში არის 2%, ხოლო გამოშვებაში 3.5%. Ასეთია მონაცემები საქართველოში საწარმოთა საქმიანობის შესახებ პირველი კვარტლის მდგომარეობით. Ახლა ვიდეო მასალა ბრენდის დღის დაჯილდოების ცერემონიალიდან, რის შემდეგაც პირდაპირ ეთერში სტუმართან, ღონისძიების ორგანიზატორ მანანა გეგიძესთან ერთად დაგიბრუნდებით. Მონო 30 წელი განსაკუთრებულ რეჟიმშია ჩვენი ქვეყანა. Da, ce-i siharulis gaziareva? Mim rebloba ce-i siharulis, da, mi-e tkviki de o scenă ze da gavim o refro. Armi dar ești erti adamiani zgulși dar ce-i se, erti darbași, erti kalakși, da, gneba te erti kvekanaș. Mi dar o tel kvekanaș gada de vodez, da. I citra arit, leptan ertat hdebi, rom, ce-i vevr adamiani zda ugvianet, han salami, han siharulis axna. Ხან პატევისცემ ადამიანს და მივდივართ ყველანი გულნატკენები და მე მგონი სიყვარულის მოსწრების მცდელობა იყო ეს და რაც მეტი შეძლებს მეტი ადამიანის გახარებას ალბათ ჩემს ქვეყანასაც ეს დაეკო. Მე მეორე გახარებული სახელმწიფოა და მე მინდა რომ ამან იბარკოს და უფრო მეტი და მეტი იყოს საქართველოს. Ყოველთვის მნიშვნელოვანია ელემენტარული ყურადღებაც კი. Მაგრამ როცა ეს ხდება დედაქალაქიდან, მაინც სხვანაირად აღიქვამ, იმიტომ რომ ხანდახან დედაქალაქური ყურადღებები და პატევისცემები ხოლმე იქ იკეტება, იმიტომ რომ მე იქ ვიყავი, ცხოვრობ და ვიცი ეს როგორ ხდება და რატომაც ხდება და როდესაც იქედან ხდება ხოლმე ყურადღება, ეს მაინც განსაკუთრებელია ბათუმელი კაცისთვის პირდაპირ ამას. ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც გავიდნენ რეგიონებში, ბათუმში ჩამოვიდნენ. Sunt de acolo, și te văd, și am văzut, da, roce, da, uite, zevnet, filiz gare, da, mi-e care, are el tiga, care greș. Tavian, sacnușit, armate, bule, da, mi-a nevoie. Brand, persoana, mai scoaie, ogan, sacru, trebuie, da, madlova. Ეს გახლდათ ბატონი ვახტანგ გლონტი, რომელსაც სამღონისძიების ფარგლებში მიენიჭა ბრენდ პერსონის ტიტული. Ამავე დროს მე აქვე მინდა აღნიშნო, სანამ კითხვით გადმოვალ თქვენთან ქალბატონ მანანა, ის სასიამოვნო ინფორმაცია, რომ ჩვენს რადიო აჭარას მიენიჭა ისტორიული ბრენდის ტიტული და გადაცემას ერთი დღე სოფელში სატელევიზიო გადაცემის ბრენდის ტიტული, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას გიხდით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება თქვენი მხრიდან და ასევე მე მინდა მიულოცო ჩემს კოლეგებს და მეტი წარმატებები უსურვო მათ, იმედი მაქვს სხვა გადაცემებიც საომავლოდ მიიღებენ ბრენდის ტიტულს, ასე ვთქვათ, და უფრო მაღალი მოტივაციით გააგრძელებენ შესაბამისად ჩვენი ჯგუფები მუშაობას თავიანთი, ასე ვთქვათ, საქმიანობის გაუმჯობესებაში. Ეხლა დაუბრუნდით უშუალოდ ბიზნეს სექტორს. Ჩვენ ძირითადი აქცენტი გვაქვს ბიზნეს სექტორზე, თუმცა აქვე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ თქვენ სხვადასხვა ნომინაციაში გამოავლინეთ ბრენდები. Რა ხდება ქართულ ბრენდებში? Მოდით დავიწყოთ იმით, თქვენ რა კრიტერიუმებით მოახდინეთ, ესე ვთქვათ, შერჩევა იმ კომპანიებისა, რომლებიც დაჯილდოვნენ და შემდეგ უკვე მცირე ისტორიული ექსკურსიც გავაკეთოთ ჩვენი მაყურებლისთვის. კი ბატონო, მე ვიტყოდი, რომ აპრილის თვიდან უკვე ჩვენ ბათუმში, ჩვენმა ჯგუფმა დაიწყო მუშაობა ქართული ბრენდის დღის მოსამზადებელი სამუშაოები. Აქ იყო ძირითადად, რა თქმა უნდა, აჭარაზე საუბარი და მის მეზობელ რეგიონებზეც. Შესაბამისად, რა თქმა უნდა, აქ სირთულე იყო ერთგვარად კვლევებში. Რა თქმა უნდა, არის ასევე რაღაცა სპეციფიური ბიზნესის მიმართულებები აჭარაში და არ არის, ასე ვთქვათ, განებივრებული, არ აღმოჩნდით ამ კუთხით ქართულ ბრენდის დღეს. ხუთი კომპანია იყო პოზიციონირებდა ბაზარზე თავისი ცნობადობით, თავისი სანდოობით, რეპუტაციით, ლიდერობით. ეს ძირითადად სამშენებლო სექტორში არის. სამშენებლო სექტორზე არის მთელი, ესე ვთქვათ, წილი.
მე ესე ვიტყოდი ქართული ბრენდების, რა თქმა უნდა, ჩვენ თავის დროზე სამშენებლო მიმართულება ამერიკის შეერთებულ შტატებშიც წარმოადგენთ ჩვენს ასე ვთქვათ, ემიგრაციას გავაცანით ჩვენი ქართული ბრენდების სამშენებლო მიმართულებით, ნუ იგულისხმება ორბი, ანაგი და სხვა და სხვა. რა თქმა უნდა, დაჯილდოვნენ ისინი თბილისში, თბილისში იყო ძირითადი ქართული ბრენდების დაჯილდოების ცერემონიალი, ძირითადი მაინც თბილისში რჩება, მაგრამ ჩვენ გავედით რეგიონებში. Და პირველად ჩატარდა აჭარაში და მე ვფიქრობ, რომ ძალიან მოუხდა ბათუმს ქართული ბრენდის დღე. ეს არა მარტო ბიზნესისში მიმდინარე პროცესებს ასახავს და მისი პოზიციონირების ყველა ეტაპს წარმოაჩენს, თუ არის ახალი ქართული ბრენდი, ახალი ქართული სახელი, შემდგომ უკვე არის რეპუტაციიდან დობა, ლიდერის პოზიცია. შესაბამისად, ჩვენ ქართულ ბრენდებს ჩვენი პროექტის საშუალებით აქვთ იმის საშუალება, წარმოჩინდნენ მათი განვითარების ყველა ეტაპზე და ვთქვათ, სტიმული ერთგვარი, ინსპირაცია შემდგომი ნომინაციებისთვის, უფრო მაღლა და მაღლა დაიკავონ ეს ნომინაციები ჩვენს პროექტში. პროექტი თავისი არსით, რა თქმა უნდა, ფეხდაფეხ მიყვება ეკონომიკის განვითარებას. ასე იყო, ეს იყო 2003 წელს პირველი სალონური ხასიათის, ღვინის ბრენდები ღებულობდნენ მხოლოდ მონაწილეობას. Და ასე ვთქვათ, ყოველწლიურად გვემატებოდა ახალი ქართული ბრენდები და რა თქმა უნდა, 2003 წელსვე ჩვენ ბრენდ პერსონა ასეთი ნომინაცია დავარსეთ და შესაბამისად ძალიან პომპეზურად ყოველწლიურად აი ამ ბიზნეს დაჯილდოების მერე, რა თქმა უნდა, აქ არის ასევე ხელოვნება, ბიზნესია წამყვანი ამ პროექტში, მაგრამ მე ვიტყოდი, რომ კულტურა, ხელოვნება, მეცნიერება, პროექტები, ტელევიზიის პროექტები, ეს ანუ მოიცავთ მედიას. მოიცავთ ყველაფერს. მცირე ისტორიული ექსკურსი რომ ჩავატაროთ ქართულ ბრენდთან დაკავშირებით. როდის შეიქმნა საქართველოში პირველი ქართული ბრენდი და რომელი იყო ეს ბრენდი? და შემდეგ როგორ განვითარდა დამოკიდებლობის მოპოვების შემდეგ ეს მიმართულება? Ну, ალბათ ბორჯომი იყო, ახლა ასე თუ ვიტყვით ჩვენი, ასე მე სოფლიო ბრენდია, ხო? Ну, ეს უკვე იყო. დიდი ხნის წინ იყო. ეს იყო კომუნისტური წყობილების დროსაც უკვე ბრენდი იყო, ხო? ჩვენ გვაქვს ბრენდს მარკეტინგული დანიშნულება, ნამდვილად არ ქონდა საერთოდ კომერციული დანიშნულება. ეს ხო, აი ცით რა, ცნობადობაც მაღალი ხარისხის ანდობის და ამ შემდეგ მას ქონდა ბრენდის აგებულება და კიდე უფრო სოციალური პასუხისმგებლობა და ძალიან ბევრი რამ შეიძლება. მე არ ვარ მიკერძოებული და არ მაქვს არანაირი ინტერესი ბორჯომთან მიმართებაში, როგორც ასე ვთქვათ, ახლა მე წარვადგინო და წარმოვაჩინო, მაგრამ პირველი ბრენდი ალბათ შეიძლება რამე ისეთი არ. მერე მოდის ვთქვათ, ნაბეღლავი, ნიკორა, აი როგორ ჩნდებოდა ბაზარზე, მაგრამ თქვენ კარგად ძანეთ, თქვენ წარმოიდგინეთ სარაჯიშვილი, ლაღიძე ვერ განვითარდა. არის ბრენდები, მე ვიტყვი, რომ ჩვენთან ჩვენს პროექტში დაბადებულა ბრენდები და გამქრალან ბაზრიდან. ყოფილა ესეთი შემთხვევა, მე უბრალოდ გული არ მინდა ვინმეს ვატკინო და ასე ვთქვათ, ვისაუბრო იმაზე, როგორ გაქრნენ ქართული ბრენდები ბაზრიდან. აი, პრობლემატიკა ძალიან მნიშვნელოვანია. ხანდახან მე მრჩება შთაბეჭდილება, რომ ბევრ ქართულ კომპანიაში, ბევრ მწარმოებელს არ ესმის ბრენდის მნიშვნელობა. ქმნიან მხოლოდ რაღაც ლოგოს, რაღაც სავაჭრო ნიშანს, რომელიც წარმოუდგენიათ, რომ ეს არის ნიშანი, რომელიც უნდა განათავსო ოფიციალურ დოკუმენტზე ან ეტიკეტზე. Და მორჩა, ამით მთავრდება ბრენდის განვითარება. და მისი აგებულება სინამდვილეში არის მისი ცნობადობა, პოზიციონირება, სანდოობა. თუ ბრენდი არ უყვართ, ბრენდის აგებულებაში შედის ესეც, ბრენდის, ესე იგი, სიყვარული. მომხმარებელს როგორ შეიძლება ის იყოს ბრენდი, მაგრამ არ სარგებლობდეს სიყვარულით. სანდოობა შეიძლება ქონდეს, მაგრამ აქ კიდევ ბევრი ნიუანსია. აქ არის ქველმოქმედება, აქ არის სოციალური პასუხისმგებლობა ბრენდის, რომელიც აუცილებლად არის გასათვალისწინებელი და შესაბამისად ჩვენ აი ამ ყველა კრიტერიუმით ვარჩევთ ქართულ ბრენდებს. რა თქმა უნდა, ეს სტარტაპერებზე, ну, მე ვამბობ იმას, რომ როცა ვთქვა, თუნდაც ავიღოთ კოკოტაური, ჩვენი გამარჯვებული, ეს მინერალური წყალი თავისი საოცარი ხარისხით, მე ჩემი კვლევის დროს და ჯგუფი როცა იკვლევდა ზოგადად,
აღმოჩნდა რომ ის არც ერთ მაღაზიაში არ იყო, არც ერთ ასე ვთქვათ გასაყიდად ფაქტიურად ვერ პოულობდა ხალხი არ არა და იყო მოთხოვნა და ეძებდნენ ამ ასე ვთქვათ საოცარ წყალს. Da, mes davitzqe zebna da shevistavle. Ai es momenti aris umishnolovani, ratkmaunda tsnobadoba mat naklebi akt. Ai tsnobadoba aris dabali, magram sandoba da ase vtkvat zustad ai is mimartuleba tundats im kutkhit rom did perspektiva aks am brends. Ai es momenti ari mishnolovani. Da me ufikrob rom kartuli brendis dghe droouli iqo ajarashi. Iqo pompezuri dajildoveba me kritikuli var qolotvis fikrob rom ragatsa aqlda magram me mgoni tsarmatebit chaiara da minda qela gamarjobul brends miulotso chven kidov upro gavshlit mshaobas am mimartulebit kidov upro bevr brends shevistavlit da shesabamisat თქვენ ასე ვთქვათ აუცილებლად კონსულტანტი თუ გახდებით ჩვენი პროექტის უბრალოდ გაგვიწევთ ხოლმე კონსულტაციებს ჩემთვის აღმოჩენაა თქვენი გადაცემა მინდა გითხრათ და მადლობა მოწვევისთვის და ამ დამოკიდებულებისთვის დიდი მადლობა კიდევ ერთი მომენტი მაინტერესებს რითი ხასიათდება დღეს ქართული ბრენდები ჩვენ მაგალითად სახელწოდებებს თუ გადავხედავთ რაც ყველაზე ცუდად მხვდება მე თვალში მაგალითად ჩვენი ქართული ბრენდების სახელწოდებები ეფუძნება უცხოური წარმომავლობის სიტყვებს. Მაგალითად შატო, მაგალითად რაღაცა სხვა მსგავსი დასახელებები, რომლებიც შემოსულია უცხოური და თუ გვინდა მაგალითად კონდეს ქართული ბრენდები და წმინდად ქართულ წარმოებაზე გვაქვს აქცენტი, ბუნებრივია სახელწოდებაც კი ფუძით უნდა იყოს ქართული. Ну, ეხლა მნიშვნელოვანი ფაქტორი. Ам შემთხვევაში მე არ ვაყენებ ისეთ მოთხოვნებს, რაც შეიძლება დააყენოს მაგალითად ენის დამცველმა მაგალითად ამას არ გულისხმობ ამ შემთხვევაში მაგრამ ჩემთვის მაგალითად უფრო მეტად მისაღები იქნებოდა ბრენდი ქართული ბრენდი რომელიც გათვალისწინებული იქნებოდა ეს მომენტი გეთანხმებით სრულად გეთანხმებით ძალიან ხშირად მე როცა ზუსტად მაგ სახელწოდებას ვაქცევ ყურადღებას ეს ერთ-ერთი საკმაოდ მნიშვნელოვანი ფაქტორია ჩვენი ბორდისთვის კრიტერიუმის დროს თუ აი სახელწოდება მე ყოველთვის აღვნიშნავ ამას და მიშლის ხელს შეიძლება ითქვას იმიტომ რომ ზუსტად აი ამ კუთხით ძალიან რთული სიტუაცია გვაქვს მაგრამ აი ძირითადად ვფიქრობ რომ აი იყო ეს ერთ-ერთი ბრენდი უცხოური სახელწოდებით მაგრამ შიგ თავსი იყო სრულიად ქართული აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. Ну, а в этом случае мне шавистелеба мрчеба, რომ маркетинგული გათვლა, რომ უცხოელი მომხმარებლებისთვის უფრო ადვილად აღქმადი. Гоня, ეს არ ამგონია, იმიტომ რომ მე ესე უფრო ვფიქრობ, რომ რაღაცა მოდურიც არის და ტრენდული არის ეს თემა, მაგრამ მე არ ვეთანხმები. უფრო მოდური და ტრენდული ვიდრე საჭირო. Хо, ვიდრე საჭირო, იმიტომ რომ თუნდაც маркетинგული თვალსაზრისით. Хо, არ ამგონია, რომ ეს იყოს, ვთქვათ, რაღაცა შეიძლება იქ შატო იყოს, შატო არა ერთი შატოა და იქ უკვე ძალიან რთული სიტუაცია, ну, რა თქმა უნდა, ქართული სახელებით, მაგრამ შეუძლიათ გააბრენდონ თვითონ ქართული სახელი და ეს მნიშვნელოვანი შატო პალასი რაღაც ესეთი სახელწოდება. Კარგი, მოკლედ სამომავლო გეგმებზე რომ ისაუბროთ, უახლოს პერიოდისთვის რას გეგმავთ და ამითი რომ დავასრულოთ. დეკემბერში, ესე იგი, ქართული ბრენდის დღე ჩატარდება თბილისში. ივნისში ყოველთვის ბათუმში და ამერიკის ტრადიცია და კი ეს უკვე პირველი იყო და იქნება ყოველწლიური და ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებში იქ უკვე ორჯერ ჩატარდა მე პანდემიამ შეგვიშალა ხელი ჩვენ ცოტა სხვა ფორმატი ცოტა საქველმოქმედო ცოტა ისეთი მიმართულება გვაქვს აღებული და წელს ვფიქრობთ რომ ეს ნიუ-იორკში ისევ დაბრუნდება ქართული ბრენდის დღე მოკლედ წარმატებებს გისურვებთ, ეს მანანა გეგიძე იყო. და ახლა დაჯილდოების ცერემონიალისა და ქართული ბრენდის ისტორიაზე უკაცრავად
Vagzelet, pirdapir etershi mushaobas, randomime tsuchi studiashi, stumri statusit, brandis, risk, gamarjuebuli kompaniya, Coca Tauris direktori shemogvirtsdeba, manamdeki statistika da video masala kompaniis sakmianobis shesakheb. Davitsqot statistikit da amjerat gavetsnot uakhles monatsemebs adgilobrivi eksportis shesakheb. Sakartvelos statistikis eronuli samsakhuris tsinatsari monatsemebit mimdinare tslis yanvar-maisshi tsinatslis igive periodtan shedarebit eksportis motsulobis zrdis sapirispirot titkmis 23%-it shemtsirda adgil Lobriu exporti da miliardoras 82 milioane dolari și adgina. Rachei hebați în acele bismonate semeps adgilobriu exporti smoțuluba miliard 188 milioane dolari. O gasul ițelis ianuar maisci miliard 181 milioane dolari. Oriata 181 ițelis igive perioci da 88 milioane dolari. Oriata 100 ițelis ianuar maisci. Amove monate semebit mimdinare ițelis ianuar maisci 86% chem țirda adgilobriu exporti ițeli exporti smtlian moțuluba și da Canisia zgura 49% rachei hebați în acele bismonate semeps adgilobriu exporti ițelim tlian exporti 76% amde i oriata 82 ițelis 73% oriata 81 ițelis holo 72% amde oriata 80 ițelis Adgilobriu exportis monatsemebi tveebis mihedvit statistika aqvenebs rom adgilobriu exportis motsuloba shederebit magali iqo yanvarshi, martsa da maisshi, kholo mtsirdeboda februalsa da aprilshi, rats shexeba konkretul monatsemebs adgilobriu exportis motsuloba qvelaze magali 269 milioni dolari iqo martshi, kholo qvelaze dabali 220 milioni dolari aprilshi. Maisi ki adgilobriu exportis motsulobam sheadgina 255 milioni dolari. Monatsemebis saeksporto kveqnebis mihedvit mimdinare tslis yanvar-maisshi adgilobriu exportis qvelaze didi tsili 17.8% modioda rusetse, 14.3% chinetse, 12.4% turketse, 10.8% bulgaretse, kholo danarcheni 44.7% sva kveqnebze. Da bolos monatsemebis sasakonlej grupebis mihedvit am shemtkhovashi adgilobriu eksportis qvelaze didi tsili 25%-ze meti modioda spilenzis madnebsa da koncentratebze 8%-ze meti khurdznis naturalur ghvinoebze 7% feroshenadnobebze 7%-amde azotovan sasukebze 4%-ze meti mineralur da mtknarcqlebze 4%-amde shakris danamatebis shemtsvel tsqlebze 3% okroze kholo 41.5% danarchen sakonelze Ეს რაც შეეხებოდა ადგილობრივ ექსპორტს, ახლა ვიდეო მასალა შეპს კოკა ტაურის საქმიანობაზე, რის შემდეგაც პირდაპირ ეთერში სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით. 1935 წელს იქნა აღმოჩენილი მინერალური წყალი კოკოტავრის სოფელ ზანაძეებში, რომელიც იმყოფება კოკოტავრის მთებში. 3 კილომეტრი ჩამოყალი ყავს მილებით ქარხანაში. 1972 წლიდან წარმოება ფუნქციონირებს ქედის რაიონის სოფელ კოკოტაურში. წარმადობა გვაქვს თვეში 300 ტონა. მაგრამ არ გვაქვს ათვისებული მთლიანად ეს 300 ტონა, ძალიან ცოტა გვაქვს ათვისებული თვეში 20 ტონა, 25 ტონა აჭარის ფარგლებში იყიდება. ბათუმში შეგვაქვს, გობულეთში, ჩაქვში Keda șoachevi hulo, e cât de bă, oții, oți da hutit ona. Plia sa cartelul și mindaro, și evitano, și veni mineralul scalic, o gota ori. Am conda sa zugaret, Ucraina și șem conda, ori traileri goușvi, ce a vida la mzat, a vida ca i dubi Ucraina și da aici o omida, ki șem ce a china che tagi sa scop și miscuia, ma ți gamza de volit, virti ca sa gzauni, tam ce Progasul e, nu, da, uargisat, cam o să ceri eu. Albat, o miro dam tardeva, și evident, chide. Da, ახლა უფრო დეტალურად გამოწვევებისა და მიღწევების შესახებ შეპს კოკა ტაურის დირექტორი ვლადიმერ შერვაშიძე პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. მოგესალმებით, ბატონო ვლადიმერ, უფრო გასაგები რომ იყოს მაყურებლისთვის. Vedeți რომ საუბარია mineralul წყალზე კოკოტაურზე, რომელიც ჩვენთვისაც ძალიან კარგად ნაცნობია და სხვათაშორის მეც დამაკლდა, ესე ვთქვათ, სავაჭრო ობიექტებში, როდესაც ვეღარ ხვდებოდი ამ წყალს, ბუნებრივია ყოველთვის მიჩნდებოდა კითხვა, სად გაქრა?
Sătza uite. Modi David o tămit. Răgem tot ce obișnuiți nașed gaz. Acest mineralul este cel mai bine list armoi. Ba tu ai niertă de artiști sătza armo. Acea reșită. Rasirtul obișnuiți nașed găhat. Când este municipalitățile. Rota COVID-ico. Avem găhta moșacle va sopți. Și moi David o povestă var șiro. Căcere bulios. Carhana covoda oris. Oris elza deico. Căcere bulios. Mere, am tăuit aici, de aici, de la Shemovitanet, Tbilisi, din Rats, Cirdeba, Clebi, Chamus, Mas, Capsule, Probke, Probka, Sacobi, Celofan, de aici, de la de la Daba Limit, Mușaut, Can Codarec, ca să vadă, Tbilisi, Gadis, Oci, Odzahotiat, Asitan, Cirs. Armoi bise ce rebam de rogori e gata cu ani. Armoi bise ceota uprocatese e gata. Cu ani asuli ati traileri tveși mainz. Magram ocupant va cuvenam rusema. Sam tu harod omma. Zarale. Dacă Arhanași, Gauzaneta, Sadatro, Gauzaneta, Gizdai, Bomba, Icaneta, Gaucerdit. Este drama interesant. Cartwheel, Armoiobles, Adgilovrims, Armoiobles. Atunci când scoltuiți accente, iau tu scour bazarze. Modit, tu ați armoiobles, da, uite, anot, Sazorgaret. Cartuli producte, cartuli sau... Sazorgaret, iar are și Ucraina. Sazorgaret, iar Ucraina, da, zusta, da, mazgulis. Atunci când argeau accente, magali, da, Adgilovrims, Stilotrom, Gavit, anot, Sazorgaret, ufrot, snobadi, gahdez. Odzdat iunis iqo dajildoeba brendisa kalbatuni manana gegidzis damsakhureba aris bevri kleveebi chaatara mineralsqis kokotavris mimart dajildoda kartuli brendit kokotavri zan didi madloba minda votkhra kalbatos gilotsav tsarmatebebs gisurobs da ai es ma interesebs adgilobriv bazarze ratom ar gaqt akts adgilobriv bazarze gvaqs magram zalyan zan dabale datvirtvet gvaqs Araris, araris, raime, helișem. Helișem, ce-i araperi, araris, magram. Arat snobadi, araris, upro, zanz, virias, reclame, bida, reclame, sama smerz, nebit. Tanhe, bida, cirsta, ajamitom. Araris, upro, meti snobadi. Tkvem pikrotrom, ajit snobadu, bis gazdri. Snobadu, ratkonda, snobadi, roi, kneba, upro, meti gazavali, kneba. Echa, ho, dai, naha, ven, go, da, zgamoș, da, go, ajaris, televizit. Upro meti mimzidveli qolebaro sheidzinos mineralul tsqali kogodavre. Gasagebia. Moklet am shemtkhovashi mishnelovania is ragegmebi gaqt tsarmoebis ganvitarebastan dakavshirebis. Tsarmoebis ganvitata unda gevitanot sazgogarat unda gevitanot modian arabetis kveqnebidan modian evropidan modian. Ekhla khaspi miviqeda vtsilop rom es sertifikatis gavaketo ro gavitano sazgogarat. Am un standard de vis. Atunci când standard de vis, standardis care este, arăvin zai greps. Haspi este mod chunabi, am simțit că și tu ești greșebă. Atunci când am greșebă, ușe ușindeli dridan, am ocupat de asta, ușe mi-e greș. Ram din adevăr tulii, cu amici de anergoa, cu mari mocmete, cu sătar mocrocese, cu mari gagize. Atunci când am greșebă, Văd pe regulă, strat, șef, reba, hastis, mireba, sta, movide, și am mulțumesc, nahes, dacă m-au oprit la mothauna, da, mucces, hastis, codeba. Zalien Cargie, se salbă, țingă de gulin, abidjet, armoi bizganui, terebistui. Zatkvaunda. S-a interesat ușual, armoi biz procesi, tehnologie bizgamo, eneba, tu picropt, ima zerom, da, energot, tana, medrove, tehnologie, gaum, jobesot, armoi. Picropt, rusat, avat, țin, da, gulin, bat, insula, vi picropt. La perze, la Sajiruare, stai, raion și, erti, urmoci Adamianim, soperși, da, sa cum i-am deva. Am etap zero goriat, cu ei, da, sa cum i-am deva. Am etap zero, ati ca se mușaus, ati ojah. Vele sa hle, erti ojah, da, n-arba mușa. Doro, scosați unda mușau, vei soperși, da, ati ojah, mușau, ce ata. Anu gagăcni, et potențial, rom, gazel, urmoceam de. Ce e, vă rog, auzardu, atara, dahmare bați romicos. Economicii s-a menit strădan? Gauzdi.
Istoria aris, mes hoate surist, ina gadecime, și m-au da, este tot cât meci armee, birom le mați moi povest, a finanseba, ar moi sa cartuelos program is parlepsi. Tu când tu mușa opta, mi martu, tu stilot, ia pida finanseba, mi-a povestit. Șevet sa duro, rame moi povoda, șevet zino, ide ragat, ragat, se vede, ide, ce ide, scaro scale, guaps, promesat, ce ide, scaro cuiada, eu se tot ragat. Danadgari არის danadgari ce am dat ele gocs. COVID și de clienat arco de ce am dat ele. Edige tot ce mașina guagleda, ragat sebi guagleda, malehanși. Eu am ce vizeta, când ești harocic neba, bazarze, cam ușteba, a ce arăși tot clienat arco de loșc. Țarlin sa se un. Țarmo e bis proces COVID mă reagavle na moahtin. Am urat un băiegar și COVID ispirobe și gazele. Danat garabi zaam puș de bămer, atsmen da damușa e ba, șezetva, pe uri, scobidan gamovi da, ori cel tadiro sa danat gari, damușa e ba, danat gari, de ba, puș de ba, voilà, pe. Așa ce rebus mizezi, da, personali, personal mă uarit cu amușa, de la bazetul realizației. Da, da, avat gahta, miori, avat gahta, la unda mecta, gahti, giro, ce me ce rebia mușa ba. Varșie, ce cere vom ușa obisnă, ce va cere ușa obisnă. Cargit. Ramnișină lobaux, este tot cuat, scauzi sa țar moi bisar se boba, smagam tieni aceri stui. Simit oro. Merti sa interesa o accent imi de gauk, eto. Cuen, saga de saha duc, am de blobis, mi heduit, cu aux zalien, nișină lovani sa șeravato regulație bi, smagam tieni aceri și sa țar moi bistui. Ai tu când tu sarge blob, tam șeiava tebi, problema ce e leba da gizogot. Armi sarge blob sa ertot. Harge bi șeiava leba da gizogot. Ce am o să vali șeiava leba da gizogot? Generalul director. Erti, abigi sarge blob i-am conia sad medan. Esca că te bulac, ola, rați ca că te aici, carhana ca că te batoni David Israpilovicis, batu meligațiaris, numărul Belarusia și Schorops, tam puț nebeliaris, misi da finanțebit. Da, ce mi-i gărit comit. Anu, saga de saha dușe a avut ar sarge blot. Tiscano, nit gatul să fie saga de saha dușe a avut. Absolut, da, da, pierso. Mai pic problem, ar fi ikneba tu amit da interes tebit, mi dorom, tian regione, bad gamot schade bul, este tot ca nacil și aceris. Și să zlebeli am și a avut tebit sarge blot, un cel bătu, un job se ikneba. Ar fi ikneba, economist, da, ne economist, da, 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 Carg, de asta gebi. Am etap ze hoela ze meta drașic, ci de văd dahmare. Ra, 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 Dati roșic, nu vezi, strici cu sasul set. Anu, data rigeba, sa ce rigeba. Data rigeba, cu ratul, data rigeba. Sa ce rigeba. Tada, zbira trilebul, iată, de azi robit, aragua, stanhe, dar robuie cneva, a gasa ce vizet. Ai snedle ultan de acau și rebit, probleme biga. Ara ferit probleme biga, ara maxim, maxim. Anu, ara ferit, da, ki ari sa catoloși. Ara, oela feri, hai. Oela feri, oela feri, ari sa. Sarom, malehanși, gamartuli, carhana ikneva, magam tian raionși, kedași. Da, uahlosi periodis gegme birogori, atkven. Uahlosi gegme biare, ce vei dori, scaro scale zgamă ușuat. Kedis scaro, sadat satave schebulops, tași, cocotari, tași, mineralul scale cocotari, mi scuieri tot zahut merci, gamă e din nevat, scaro scale, promesat, cuia kedis scaro. E ghicun da, șevitanat, sacartulos bazar zeta, gaman mi tare tupro, carhana sa stara. Da, ideea este că ești accenti, să ești șori sau bazrebs gulis, anu, ești șori bazrebs, accenti mai întâi pro sait gaut. Da, să vorbim bazrebs de tu. Germanii de națiune, rusulebi, germanii de națiune, musulebi. Mă uit de dat, vali rescarhana, mă gram, se iso se spune că ti roar conda, am să atvis șerce de regine. Echla magazat stilul pro magic mi-e vigo. Talbat ce evitant, Europa și ce evitant.
Nu prometi accente, ca uita sa urbazar, ze vidre rusul, ze belorusul, ze da, se știe. Ai dat-o? E vreo, vreo, ce mu s-a vlia nekideva. Da, pe crop trom, ga, e doar pizza, ufro, meti ikneva. Vireba de ikneva, ufro. Argit, moklet, zalien, didi madloba, mindec armatebe bigi surot, es Vladimir Cheruashidze iqo. Madlob, moțvevisatis. Prundebit pirdapir etershi da gadatsemis dasqvint natselshi chveni stumari ikneba kartuli brendis dghis gamarjvebuli mikrosafinanso organizatsia Bermelis tsarmomadgeneli, tumtsa manam sanam is studiashi shemogviertsdeba, vnakhavt video masalas kidev erti gamarjvebuli shesakheb turizmis sektoridan da gavetsnobit uakhles statistikur monatsemebs adgilobrivi turizmis shesakheb. Davitsqot amjeradat statistikit. Საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით მიმდინარე წლის პირველ კვარტალში წინა წლის იგივე პერიოდთან შედარებით ადგილობრივი ვიზიტორების საშუალო თვიური რაოდენობა 5.2%-ით შემცირდა, თუმცა 5.6%-ით გაიზარდა მათ მიერ განხორციელებული ვიზიტების რაოდენობა. Რაც შეეხება წარმომავლობას, ვიზიტორების 33%-ამდე მოდის თბილისზე, 17% იმერეთზე, რაჭა-ლეჩხუმსა და სვანეთზე, 10% ქვემო ქართლზე, ხოლო 9.3% აჭარაზე. Amave monatsemebit mimdinare tslis pirvel kvartalshi adgilobrivi vizitorta titkmis nakhivarma imogzaura megobrebis natesaebis mosanakhuleblad 18%-ma saqidlebze 9.8%-ma mkurnaloba gajansaqebis miznit titkmis 9%-ma meore sakhlis agarakis mosanakhuleblad 7.9%-ma dasvenebisa da gartobis miznit 3%-amde vizitorebis vizitis mizani iqo profesiuli ekonomikuri sakmianoba ხოლო 4%-ამდე ვიზიტორისა სხვა. Მონაცემები მონახულებული რეგიონების მიხედვით ამ შემთხვევაში 25% ლიდერობს თბილისი, მას 20% მოსდევს იმერეთი, 10% აჭარა და 8% ქვემო ქართლი. Რაც შეეხება სხვა რეგიონებს, ვიზიტორთა 8%-ამდე ეწვია კახეთს, 7%-ამდე შიდა ქართლს, 6.5% მცხეთა-მთიანეთს, 6% სამეგრელო ზემოსვანეთს, 5% სამცხე-ჯავახეთს, ხოლო 4%-ამდე სხვა რეგიონებს. Მონაცემები კმაყოფილების დონის მიხედვით გამოკითხვა აჩვენებს, რომ მიმდინარე წლის პირველ კვარტალში ვიზიტორთა 20% იყო ძალიან კმაყოფილი, 60%-ზე მეტი კმაყოფილი, 15% არც კმაყოფილი და არც უკმაყოფილო, 2.6% უკმაყოფილო, ხოლო 1% ძალიან უკმაყოფილო. Და ბოლოს მონაცემები ხარჯების შესახებ, მიმდინარე წლის პირველ კვარტალში ადგილობრივმა ვიზიტორებმა ჯამურად დახარჯეს 245 მილიონ ლარამდე, საიდანაც ყველაზე მეტი წილი 37% მოდის საყიდლებზე, 20%-ზე მეტი საკვებსა და სასმელზე, 20%-ამდე ტრანსპორტზე, 5%-ზე მეტი განთავსებაზე, 1%-ზე მეტი კულტურულ გასართობ გამოჯანსაღებელ და სპორტულ ღონისძიებებზე, ხოლო 16%-ზე მეტი სხვა ხარჯებზე. Ასეთია უახლესი მონაცემები ადგილობრივი ტურიზმის შესახებ. Ახლა ვიდეო მასალა ქართული ბრენდის დღის გამარჯვებული ტურისტული ობიექტის შესახებ, რის შემდეგაც პირდაპირ ეთერში სტუმართან ერთად დავბრუნდებით. ჩატო კვირიკემ გაიმარჯვა ნომინაციაში რეპუტაციან და ნდობა. Სასიხარულოა ნამდვილად, რომ ოპერირების მანძილზე, ორი წლის მანძილზე კომპანია ასე ჯილდოს იღებს. ჩვენთვის ეს ერთგვარი სიხარულითა და ამავდროულად ძალიან დიდი პასუხისმგებლობაცაა, რომელსაც აუცილებლად გავამართლებთ, რანდობაც მოვიპოვეთ მომხარებლისათვის და უფრო მეტ სიახლეებს და მეტ კმაყოფილებას ვპირდებით ჩვენს მომხარებლებს. Აღნიშნული ჯილდო ნამდვილად მოტივაციაა, რომ უფრო უკეთესები და კარგები ვიყოთ, ვიდრე ვართ და ამაზე უნდა ვიმუშაოთ ყოველდღიურად და ჩვენი გუნდი ყოველდღიურად ცდილობს ნამდვილად, რომ ყოველი სეზონი უკეთესი იყოს წინაზე. Ჩვენ ვისურვებდით, რომ სხვადასხვა ნომინაციებში ვყოფილიყავით წარმოდგენილები. Გვაქვს ასევე აღებული Rolls-Royce-ის ჯილდო, როგორც იცით და კიდევ ვაპირებთ, რომ უფრო მეტი და მეტი ჯილდოს მფლობელები გავხდეთ. Რაც შეეხება ჩვენს სივრცეებს და სფეროებს, კიდევ ერთხელ მოგახსენებთ, რომ ჩვენი სივრცე აერთიანებს სასტუმრო და სარესტორნო კომპლექსი გვინის მარანს, რომელიც არის ჩვენი სიამაყე და დასავლეთში ყველაზე დიდი მარანი გვაქვს, ღია აუზის საცურაო გარე, გვაქვს სარესტორნო სივრცეები, გვაქვს მარანი, როგორც აღნიშნე, ვენახები, სადაც წარმოდგენილია ცნობილი ჯიშები, დასავლური ყურძნის ჯიშები, ასევე სასტუმრო კომპლექსი ცალკე, სულ მალე გაიხსნება შალე კვირიკე
თამთის კურორტი, რომელიც იქაც ძალიან საინტერესო და ლამაზი სანახაობა, რომელიც დაყურებს კოლხეთის დაბლობს და ულამაზესი ხედები არის. Da, ახლა ეთერს ვუთმობთ კიდევ ერთ გამარჯვებულს, ამჯერად საკუთარი საქმიანობის შესახებ მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ბერმელის წარმომადგენელი ინგა გორგაძე ისაუბრებს. Საღამოშვიდობის ინგა, გმადლობთ რომ დაგვითმეთ დრო და მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. Პირველ რიგში გილოცავთ მიღებულ ჯილდოს და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ეს დამატებითი мотиваცია იქნება თქვენი გუნდისთვის და თქვენი საქმიანობის განვითარებისთვის. Რაც შეეხება უშუალო საქმიანობას, მცირე პრეისტორია რომ გავაკეთოთ, როდის დაიწყო ესე ვთქვათ თქვენმა ორგანიზაციამ საქმიანობა, რა ეტაპები გაიარა და სად ვართ დღეს? Კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობას გიხდით ბერმელით დაინტერესებისთვის, მადლობა მოწვევისთვის, მადლობა მოლოცვისთვის. Რაც შეეხება ისტორიას, ჩვენი ისტორია ჯერ კიდევ 2000 წლიდან იწყება. კომპანია თავიდან შპს აჩიკოს სახელით ფუნქციონირებდა. შემდგომ ისტორია უკვე მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ბერმელის სახელწოდებით განაგრძო. ბერმელი ჩვენი დამფუძნებლების, ბერიძე მელიქიშვილის სახელების გვარების ინიციალებია. მოგვიანებით შესაბამისად კომპანია ვითარდებოდა. თავდაპირველად ჩვენი ისტორია მცირე კაპიტალით, ერთი ფილიალით და რამოდენიმე თანამშრომლით დაიწყო. დღეს უკვე ბაზარზე წარმოდგენილი ვარ 19 ფილიალით, 6 სერვის ცენტრით და შესაბამისად 120-ზე მეტი თანამშრომლით. ჩვენი კაპიტალი უკვე რამდენიმე მილიონ დოლარს შეადგენს. Რაც შეეხება ჩვენი საქმიანობის სფეროს მიმდინარე ეტაპზე, ჩვენი საქმიანობის ძირითად სფეროს წარმოადგენს ესხების გაცემა. Გვაქვს იპოთეკური სამომხმარებლო ბიზნეს ესხები, როგორც უზრუნველყოფილი, ასევე არაუზრუნველყოფილი. Გვაქვს სალომბარდო ესხები, ანუ ოქროთი და ტექნიკით უზრუნველყოფილი, ავტოსესხი და ავტოლიზინგი. Ანუ სთავაზობთ იმ პროდუქტებს, რა პროდუქტების შეთავაზება შესაძლებელია მიკროსაფინანსო საკუთარი საქმიანობის მოდი ესე ვთქვათ სტაბილურობის შენარჩუნება და განვითარება. Იმიტომ რომ საფინანსო სექტორში გარდა იმისა რომ მაღალი კონკურენცია ხშირად იცვლება რეგულაციებით. Კი ბატონო, ნამდვილად გეთანხმებით რომ მაღალი კონკურენციის პირობებში ვმუშაობთ და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს კონკურენციას არა მხოლოდ ჩვენ მიკროსაფინანსოები უწევთ ერთმანეთს, არამედ უფრო ინტენსიურად გვიწევენ საბანკო სექტორების წარმომადგენლები. რეგულაციებიც რა თქმა უნდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია და გეთანხმებით რომ რეგულაციებმა ბევრი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია გააქრო ბაზრიდან, მაგრამ ჩვენ დაკრედიტებისზე გადასვლის, ანუ ახალი რეგულაციების მხრივ არ გქონია პრობლემა, იქედან გამომდინარე რომ მანამდე სანამ ფიზიკური პირის შესახებ დაკრედიტების დებულება შევიდოდა ძალაში, ვცდილობდით გაგვეცას ესხი მაღალი პასუხისმგებლობიდან გამომდინარე, ანუ სრულად ვწავლობდით სესხების კრედიტუნარიანობას. შესაბამისად ამ რეგულაციის დამკვიდრებამ, ანუ ეს პროცესი რა თქმა უნდა ცვლილებების განხორციელება მოგვიწია, მაგრამ რადგან უკვე გვქონდა ბაზა, ამ ბაზიდან გამომდინარე არ გაგუჭირვებია უმოკლეს პერიოდში დაგვემუშავებინა, გადმოგვეტანა პრაქტიკაში და დაგვენერგა. შესაბამისად, ანუ ჩვენმა ისტორიამ, მომხმარებლების მაღალმა ნდობამ, იმ წარსულმა რაც გამოვიარეთ, შეცდომებზე სწავლა, ანუ თანადგომა, გუნდურმა მუშაობამ მოგცა შესაძლებლობა, რომ დღეს ვიყოთ ამ დონემდე, სადამდეც ვართ. Არ არის მარტივი ნამდვილად იყო ლიდერი საფინანსო სექტორზე და ჩვენ გვაქვს შესაბამისი რესურსი, გვყავს არაჩვეულებრივად დაკომპლექტებული გუნდი და ძალიან დიდი მადლობა თითოეულ მათგანს გაწეული მუშაობისთვის. Გვაქვს რესურსი, გვაქვს ამბიცია და შესაბამისად ვიმოდევნებთ, რომ არასდროს არ დავკარგავთ ამ ლიდერ პოზიციას, რამაც აქამდე მოგვიყვანა. ბოლო პერიოდში ესე ვთქვათ, შეიცვალა მოთხოვნები საფინანსო ბაზარზე, მომხმარებელთა მოთხოვნები. ვიცით, რომ იყო COVID რეგულაციებიც. აი, ამ ყველაფერმა რა გავლენა იქონია თქვენი, ესე ვთქვათ, საფინანსო ორგანიზაციის საქმიანობაზე და თუ აისახა შემოსავლებზე, პორტფელზე, ესე ვთქვათ, სესხებელთა რაოდენობაზე და ასე შემდეგ. COVID-მა მე მგონი არ არსებობს სექტორი, რაზეც ზეგავლენა არ მოახდინა. შესაბამისად, ჩვენც არ ვიყავით გამონაკლისი. ანუ ბიზნესის ერთგვარი მარხუჭების გაჩენამ გამოიწვია ის, რომ შეგვიმცირდა მოთხოვნია სესხებზე. ანუ თუ არ მუშაობს ბიზნესი, შესაბამისად არ ჩნდება ქვეყანაში მოთხოვნილება ფულად რესურსზე. შესაბამისად ამან ცოტათი უკან დაგვხია, მაგრამ როგორც ყველამ, ჩვენც ანუ ამ პერიოდის გავლის შემდეგ სწრაფად შევძელი
ვიცით, რომ დაბრუნებულიყავით ბაზარზე. Ანუ COVID-ის რეგულაციებმა რაც ახსენეთ, მომხმარებლებს შეუმცირა შემოსავლები, მაგრამ ჩვენ მათ როგორც ვთქვა, თითქმის ყველა საფინანსო დაისახოთ ხოლმე. Რა თქმა უნდა, ანუ გადახდებზეც შესაბამისად იყო ასახვა, ამიტომაც შევთავაზეთ ერთგვარად საშეღავათო პერიოდები, შესაბამისად დაგროვილი თანხები გადაუნაწილეთ გავლილ პერიოდზე შევთავაზეთ რესტრუქტურიზაციები, ანუ მაქსიმალურად ვიყავით. Ანუ გამოიჩინეთ მოქნილობა. Კი, მაქსიმალურად ვიყავით მომხმარებელთა გვერდით, რომ ერთად დაგვეძლია როგორც ჩვენ ბიზნესის მხრივ ეს მდგომარეობა. Კარგი, სადო არ დღეს? Დღეს, როგორც აღნიშნეთ, რამდენიმე დღის წინ ავიღეთ ლიდერის სტატუსი საფინანსო სექტორში შორის, ეს ჩვენთვის ერთ-ერთი მოტივაცია არის, უმნიშვნელოვანესი ნაბიჯია და რაც შეეხება მომავალს, ვიმედოვნებთ, რომ მალე 2025 წლისთვის უკვე ვიქნებით მომავალზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ, ანუ მიესწრაფით იმისკენ, რომ გადაიქცეთ როგორც საბანკო ორგანიზაცია. თუ არ ვცდები უკვე ახალი რეგულაციებით მზადდება იმისთვის, რომ რაღაც ვალდებულებები წარმოშობათ მიკროსაფინანსო კი, მიკრობანკების კანონის შესახებ, კი ბატონო. Ანუ რას ითვალისწინებს ეს ვალდებულებები, თუ ხართ ინფორმირებული და რამდენად შეძლებს მიკროსაფინანსო ორგანიზაციები დააკმაყოფილოს ეს მოთხოვნა? Ანუ ნაწილს სავარაუდოდ გაუჭირდება, იმიტომ რომ ძირითადი აქცენტი კეთდება ბიზნეს მიმართულებით დაკრედიტების მხრივ. Ანუ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს, რომლის პორტფელი ძირითადად არის სალომბარდეს ესხები, რომლის პორტფელი ძირითადად არის უზრუნველყოფილი, ანუ იპოთეკა სამომხმარებლო, ასეთ ორგანიზაციებს გაუჭირდებათ მიკრობანკის სტატუსის მორგება. Ანუ ძირითადი მოთხოვნა არის ბიზნეს სექტორის ხელშეწყობა. Ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ნაწილმა ამ რეგულაციების შემდგომ შესაძლოა ისევ ვერ გააგრძელოს საქმე? Არა, ანუ რა სტატუსიც აქვს, იგივე დარჩება უბრალოდ მიკრობანკის სტატუსი ვერ აიღებს. ეს არ არის ვალდებულება, ეს არის შესაძლებლობა, რომელიც შეიძლება მოირგო. Კარგი, სოციალურ პასუხისმგებლობაზე რას გვეტყვით, ეროვნულ ეკონომიკაში წვლილზე რას გვეტყვით? Ანუ მიუხედავად იმისა, რომ ბერმელი მაინც უჭირავს მისი ნიშა, მნიშვნელოვან სათქმელს შეიძლება ვერ ამბობდეს საერთო ეკონომიკური მდგომარეობაში, მაგრამ ყავს 120-ზე მეტი დასაქმებული ადამიანი, ყავს 30-ზე მეტი სტაჟიორი, ჩვენთან სტაჟირება არის ანაზღაურებადი, ანუ შეგიძლია ისწავლოთ და ამაში გამოიმუშაო. ჩემს მაგალითს გეტყვით, მეც პირადად უნივერსიტეტის მერხიდან მივედი და თითქმის ყველა ეტაპი გავიარე იმ დროისთვის, ანუ დღეს ყველა ორგანიზაცია შესაბამისად ითხოვს გამოცდილებას. Da, დამწყები კადრისთვის, კარის გაღება, ეს არის ყველაზე დიდი შესაძლებლობა დამწყებისთვის. Და რა თქმა უნდა, კომპანიისთვისაც, იმიტომ რომ მას აქვს შესაძლებლობა, ანუ ამ შემთხვევაში ბერმელს გულისმობ, იპოვოს კადრი, გაწვრთნას, გაზარდოს, შესაბამისად კადრსაც მისცეს შესაძლებლობა საკუთარი თავის რეალიზაციისთვის და თვითონაც ისარგებლოს ამით, ანუ გულისმობ და ასაკნოს. Რაც შეეხება, ესე ვთქვათ, საქმიანობის განვითარებასთან დაკავშირებულ გეგმებს, სამომავლოდ აი თქვენ ახსენეთ, რომ გეგმავთ ბანკად ჩამოყალიბებას 2025 მიკრობანკის სტატუსი, ხო? კი ბატონო. აი ამ შემთხვევაში რამდენად რთული შეიძლება იყოს ამ გზის გავლა და როგორი გაქვთ მოლოდინები? კი, ანუ რაც შეეხება მიმდინარე ეტაპზე ვმუშაობთ ფულადი გზავნილების დანერგვასთან დაკავშირებით. კი, ნამდვილად რთული იქნება ეს გზა, მოთხოვნებიდან გამომდინარე, რეგულაციებიდან გამომდინარე, თან ამასთანავე საკანონმდებლო ჩარჩო თითქმის ყოველდღიურად განსხვავებული ხდება, ყოველდღიურად კონკურენციაც გვიბიძგებს, რომ მუდმივად მზადყოფნაში ვიყოთ და მუდმივად მოვერგოთ ცვლილებებს. ჩვენ რა თქმა უნდა მაქსიმალურად ვცდილობთ ცვლილებებს ფეხი ავდგოთ, მაქსიმალურად ვცდილობთ არა მარტო გადავრჩეთ და გავაგრძელოთ გზა, არამედ უფრო მაღლა ავიდეთ და რა თქმა უნდა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, მოვიპოვოთ ბერმელ ბანკის სტატუსი. არ იქნება რთული, მაგრამ ჩვენ გვყავს გუნდი, რომელსაც ეს შეუძლია, გვაქვს ფინანსური შესაძლებლობა. არა, რა თქმა უნდა, გვაქვს ფინანსური შესაძლებლობაც, გვაქვს რესურსიც, გვაქვს ამბიციაც, მეტი მგონი არც არაფერი არ არის საჭირო. კარგი, მოკლედ წარმატებებს გისურვებთ. მე ვისურვებდი, რომ რაც შეიძლება მეტი ქართული ბრენდი გამოჩენილიყოს როგორც საფინანსო ბაზარზე, ასევე სამეწარმეო მიმართულებით. ქართულ ბრენდებთან დაკავშირებით სხვათა შორის მინდა აღნიშნო, რომ ბერმელი ერთადერთი საფინანსო ორგანიზაციაა, რომელიც აჭარაშია დაარსებული, რომელიც მთლიანად ადგილობრივი ბაზარს ემსახურება და აგრეთვე აღსანიშნავია, რომ მთლიანად დაფუძნებულია ადგილობრივ კაპიტალზე. ანუ თავდაპირველად მოსახლეობის დანაზოგით მუშაობდით, ეხლა კი სრულიად საკუთარი კაპიტალით განაგრძობს გზას.
Anu, ეს არის აჭარაში ჩასახული ბიზნესი, რეგიონში ჩასახული ბიზნესი საფინანსო სექტორში და მე ვფიქრობ, რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი გამონაკლისია იმის გათვალისწინებით, რომ სხვა აჭარაში დაფუძნებული საფინანსო ორგანიზაცია ამ ეტაპზე არ გვაქვს. იმედი გვაქვს, გამრავლდებიან ასეთი ტიპის საფინანსო ორგანიზაციები და მეტი რესურსი გაჩნდება, ფულადი რესურსი ადამიანებისთვის და ბიზნესისთვის, ვისაც ყველაზე მეტად სჭირდებათ ფინანსური ხარჯები. ხლოვდება იმ მედია და ჩვენ გვაქვს სხვათაშორის ამის ამბიცია რომ რაც შეიძლება მეტად დავახლოვოთ ერთმანეთს სოციალურ და ეკონომიკურ ამოცანებს. კარგი, მოკლედ წარმატებებს გისურვებ, წარმატებებს უსურვებ ყველა ბრენდს, წარმატებებს უსურვებ იმ ბრენდებსაც რომლებიც ახლა იქნებიან და მომავალში შეიქმნებიან და იმედი მაქვს მოიპოვებენ ასეთ მნიშვნელოვან და ღირსეულ სტატუსს. Amit მთავარი ეკონომიკაში დასრულებულია გადაცემის სრული ჩანაწერი შეგიძლიათ იხილოთ ჩვენს Facebook გვერდზე სახელწოდებით მთავარი ეკონომიკაში და მაუწყებლის ოფიციალურ ვებ გვერდზე ერთმანეთს მომავალ კვირას იგივე საეთერო დროს შევხვდებით კარგად ბრძანდებოდეთ